გამარჯობა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ PUBG Mobile-ს. იმედია თქვენ მოგეწონებათ ეს ვიდეო და დალაიქებთ და გამოეწერთ ჩემ არხზე. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ერანგელზე, ახალი თემა სარკების სოფლიო. აი, გამარჯობათ ბოლოს. კარგით, მოდით დავიწყოთ. PUBG-ს მე პირველად არ ვთამაშობ, PUBG-ს თამაში მე ვიცი საკმაოდ კარგად და თუ გამიმხილე კარგ ნიუტებს თუ ავიღებ, თუ რამე ყველაზე მაგარი ნიუტები არის განახლებაში რომელიც გამოვიდა ეს კუნძულებზე, რომლებიც კიდია ჰაერში. მე კი არ მყიდია, ან ჰაერში კიდია. ჰაერში კიდია. მაქვს ეგეთი ასაცმელი, რომელიც იმაში ერთ სეზონი რო იყო. მისიებს რო ასრულებ. გავახსენებთ, მე ფულს თამაშებში არ ვცხო, ყველაფერს ეს თქვენ ხედავთ ეკრანებზე არის ჩემი შრომით ნახები. ყველაფერს მე ჩემით ვიღებ, ფულს არ ვცხო, არანაირ დროს არ ვიმოკლებ. საპირისპიროდ მე მომწონს ამ ყველაფრის მიღება. შემოვიდი ჩავრცხავდი, მაგრამ რა ვიცი. ვიღაცა ბლატოვზე მესვრის. სამწუხაროდ ჩვენ კუნძულებთან მიფრინავთ თუ არა, კუნძულებთან მე ვარ ახლოს. ასევე ძალიან კაი ადგილი არის კონტეინერები. კუნძულიდან იმედია მე ჩამოვხტები, იმედია არავინ არ მომკლავს. ჩამოვხტები კონტეინერებზე, სადაც შეიძლება კიდევ კაი ნიუტები მომხდეს. მე როგორც შევნიშნე, როცა მე ვთამაშობდი. ანუ ძალიან კარგი კომპლექტი არის სნაიპერი და რიფლი. ანუ მე ვიღებ სიამოვნებით AK-47 ან SCARs და კარ 96 კას. ძალიან თან რო ვუყოვო კარი აქვს ვეძახი რა. რო ვუყოვო კაი მიზანი უფრო კარგიც არის. ჩამოვხტებით აქ. იმედია არა, ჩემი იმედი გაცრუებულია. ხედავ ჯოჯობით კიდევ ორ ადამიანს. რა ორს კიდევ 5 მინიმუმი უკვე ჩამოვხტა. კიდევ კაი რომ თუ აქ მომკლავენ ჩამაგდებს და თან უფრო ნიუტებს მაძლევენ პირველი ლეველის და SCARs. როგორც შეიძლება მე მაქვს ახალი სეზონის. აბა ვინა აგეთი? ვინა უშაშარი? მოკვდი? ვითხის მაგავ. აბა ვინ მოკლა კიდე? ასევე იარაღიც კაი ძალიან. კაი, თავი ვიპოვე ხო დაცვა ბრონი მინდა ძალიან. დამჭირდება. ისურიან ყველა მხრიდან, მან ვერ ხედავ. აი ამაზე ვიდახდი უბრალოდ ჰედშოტები დამასვეს. კარგით. საჩემელი შეხვდა. არა იქნება ცუდი აზრი თუ კაი. კაი ჩამოხტები აქ ახლა. არაფერი არა. ეს შული. აი როგორც ვიდახდი. ნას ბაგის სკინი მაქვს მე. ჩავდით ამ ბუნკერში ახლა. ნახოთ რაც არის. ასე ძალიან კაი იქნება იმპლანტებზე რო ავაგროვეს ლურჯი ისინი. ეგრევე მესამე ლეველის ბრონი. ძალიან კაია. აუ თუ არა. ფუტბოლები ცოტა მაქვს. კარგით. აი ტყვიებით SCAR-ისთვის. ხედავ მან ლურჯებს. ჩემო ძვირფასებო იმპლანტები დამჭირდება მე. ვინც არის იმპლანტები, მანტეს ყველა უნდა იცოდეს. ანუ იყიდება აი ამ იმებზე დავაჭიროთ, რომ ჩავთოთ აი 20 ამ ლურჯ კრისტალად შეიძლება ვიყიდოთ. და ძალიან კარგად
ძალიან კაი ნივთია, მაგალითად სიცოცხლე ის გიბრუნებთ სიცოცხლეს. ისა კაი ბონუსი. ხო, ასე სასიამოვნო იქნებოდა რომ მეპოვა ჩანთა მინიმუმ მეორე ლეველის. მაგრამ დროებით ვერ ხედავ. ასასვლელები არანაირი არა. თუ არა. არა. სამეც ჩავამორტუჩ. აი დაცვა ჯერჯერობით მაგ ნორმალური. სრული ხა ჩანთაც ვიპოვო. ნუ სიტყვებზე სამატებით ყურები კაია არაღი და მიზნებიც. X3 ამაზე დავდო. აი ჩანთაც. როგორც დავდო სკორპიონიც. ავიღოთ. ვიმენდერ მაგითა. თუ ყურები ნორმალური არაღზე მაგ საკმაოდ ცოტა და ერთ შეკითხვა მაქვს. ვის როგორ უფრო მოსწონს თამაში? აიგრე მესამე სახისგან როგორც იყო ადრე. თუ აიგრე პირველი სახისგან. ეს მოთხრობით ხას ისიც და ის უფრო მინდოდ ვთამაშობ მესამე სახით. X6? ობა. ამას მაშინ დავდებ ამაზე. ამას გადავდებ. მესამე ლეველის ჩემთ. როგორ ნიფთებია? მართლა მიკუჩა ხო სერიოზულად. მესამე ლეველი. შუ? ეს ადგილი უნდა დავიმახსოვ შელთერშია. ძალიან მაგარი ადგილია. მთავარი გასასვლელი ვიპოვო. მესამე ლეველის ნივთები, всё, full კომპლექტი. გამოვიდეთ ახლა აქედან სილამაზისთვის. всё. თავისუფლები ვართ. ყურები მაქვს ნორმალურად იარაღიც მაქვს, მესამე ლეველის დაცვაც მაქვს. იდეალური. კაი, დაიმახსოვთ ეს ადგილი შელთერი, არის ძალიან მაგარი ადგილი, ფრაისონთან ახლოს. ბაგის ხედავ. ბაგიზეც მაქვს სკინი. ასილამაზის ხო დავსვო. ყველა მიცო ესაა ჩემი ბაგი. სკინი დასვის დროს გაქრო. აბა, ვინ მესმის? არ მეშინია. აბა, ვის მოკლა? ხედა. სუ. Easy. თაკი თუ ბო სკორპიონი დაუბრიდე. ნუ ეს სკინი ავიღოთ. ეს ჯობს თუ ჩემი? მე მგონი ჩემი. ჯობით მე არ ავიღებ იმას. შევალთ ზონაში და ვინ ეგეთ უშიშეთ ყურებს უაზოთ ხარჯავს. დასრულებს აკეთებ. რამ სოფლიო ომი დაიწყეს ვეგავ. თან საკმაოდ ახლოს. თოხრო ჯარია მან. გავიგზავნოთ. ტყუების სკორპიონისათვის დეზერტ იგლი. აი ავიღებდი, მაგრამ სკორპიონი ავიღებ, იმიტომ რომ გასაგებია აქ ბევრი ტყუის ჩასვა შემიძლია ერთდროულად და დიგლიცაა ძალიან კაი, მაგრამ
ამ მომენტში მდობნის ესეც ავიღოთ სკარისთვის. აბა, სპაიდერმენ. ვიყავით. ეგ შევირბინოთ. კიდევ 3 გვჭირდება ეს კრისტალი, რომ იმპლანტები ჩავისვათ. აჰა. ბოდიში დამოწყო ფულს მესამე ლეველის კომპლექტი არის. ხო, ეს მესამე ლეველის კომპლექტი ფულ. გაგიწავოთ კიდევ ბოლის გრანატა. ამას კრისტალებს ვერ ხედავ და ესმე ამსვენებს და всё, ეგეც აკაი. უხმაურო სროლა. იდეალური. ეხლა ძალიან მაგარი იქნება, რომ ბევრი ტყუა ვიყო მაგისთვის. და მაგითვე დავასრულო თამაში, ან მოკლა ყველა მარტო. ძალიან სასაცილო სიტუაცია გამოვა. მაშინ მოდი დავათრევ სკარსაც და აი ამას დამოწვა მაგის სახელი. DP28. უკვე დარჩა 52 მოწინააღმდეგე დამშა. იმედია ეს თამაში იქნება მოგებული 100% არაფერს თქმა არ შემიძლია. გასაგებია რომ ვიძახით პროფესიონალები ძალიან სასაცილო სიტუაცია ხდება. პირველი ვიკვირდებით. ვინმე საერთოდ თამაშობს PUBG New State. მე ვთამაშობდი მაგრამ როცა მეგობრები მეუბნებოდა მეთქი წაშალე უბრალოდ PUBG Mobile უბრალოდ კაია. მე რა ვიცი ვერ გავიგე ნორმალურად. მან ვიცი PUBG New State ეგეთი ძალიან ახალია, თან ორიგინალური PUBG შექმნელებისგან არ არის. გრაფიკა უფრო მომეწონა და პერსონაჟის ანიმაცია საერთოდ. მაგრამ ძალიან ცოტა რაღაცაა მან. მე პირველად ამაზე ვფიქრობ, თავიდან მინდოდა PUBG New State. მე ყველა ჩემი მეგობარი, ჩემი ბიძაშვილები, ძმები თამაშობს PUBG Mobile-ს. ვფიქრე მეც რატომ არ ვთამაშობ PUBG Mobile. ისაც ვთამაშობდი უკვე მქონდა კაი ნივთები. ჩემი პირველი ტელეფონი როცა გამიტყა და მან მქონდა უკვე PUBG-ში ისა 45 ლეველი. აქ ახლა 21 მაქვს. ამის აკაუნტი ეგეთი იღბლიანი არ იყო ახალ გასასმის ნივთებზე. აი პრობლემაც. ჩემი კაცი ვერ ხედავ ვერაფერს. უთხეზე გავიარო. არ მომქლა. შეგეცოდო, გეხვეცები. მაფათი. აჰა, ლოხი. ლოქო. ასეთ შეკითხვა მინდოდა, აი ახალი თემა რო გაჩნდა, აი ამ ყუთებთან სხვანაირი ტიკეტები არის ახლა და სხვანაირად რო იგროვება ეს ყუთები. მე პირადად რა ვიცი, მე კი უფრო შეჩვეული ვიყავი იმასთან, მაგრამ აუცი ეგეც აკაი. უბრალოდ ეგრევე ვერ იგებ, ანუ მაშინ ეგრევე იგებდი, როდის ააგროვე ხა და აქ მექანიზმი რაღაცივით, ანუ შეჩვევის გამო მე ვერ ვიგებ ავაგროვე უკვე საკმარისი ეს კარტები თუ არა. მაგის გამო ხან ერთხელ საერთოდ ავაგროვე 100 რაღაცა ეს კარტა, ნუ დავაგდე ტონო ნახევარი კაი ნივთი. სამწუხაროდ დროებით. დარჩა კიდე 38 მოწინააღმდეგე. ჩემთან ერთად 39. ეხლა ჩვენ მივდივართ სასნოუკაში. ეგეთ მახათით ისვას ვაკეთებ, რადგან სახლებში არ შევდივარ. მე თვითონ ვიძახი რომ მინდა ავაგროვო.
მიზამის აქვს მორალი. მაშინ იგრა ჩემ ფეხებად მინდა. მარტო მე უნდა ხმა. ეხლა ძალიან არასასიამოვნო იქნება თუ ვინმე AWP-დან დამასვოს headshot-ს. აი ძალიან არასასიამოვნო იქნება. კიდევ ერთი ის. გამოდი. ხმას დებილი ვარ თუ მე ჩვენება. სადღაც მანდ აი მან სადღაც თვითფრინავია გული გამისკდა მეთქი ხوار გავგიჟდი რუკაზე არაფერს არ აჩვენებს უბო რა კაი HP-ს დამატებლები მაქვს. რა კაი კომპლექტი მაქვს. საუკეთესო საერთოდ. ყველაფერს ძალიან კაკს, ვერ ძლივს ერთი მაინც. არ მინდა X6 და მაქვს და X3 და რა თქმა უნდა. ეგ კედლები ცხოვრებაში არ გამიყენებია. ვიღებ მაგას, მაგრამ არ უყენებ საერთოდ. და მაგის გამო მკლავა ხანდახან. ხედავ კიდე. ორი სარი გეხოცებ. ერთი, კიდევ ერთი დღა მინდა. და იმპლანტებსაც ვიყიდით. ყოა აქ იყო სადმე რა. ობა, შეჯიგარ გენაცვალოს. კიდევთ მაგას. ეგ დავსვით. აი. აი აქ. სტუდებით. და იმპლანტები გამიშდა ხელებზე, და ცოცხლები ცოტათი დამაკლდება. მოკვდის შენი დედა ვატირი. სულ იცოდნენ თავისი ადგილი. გატენილი ვარ. აი მგონი საჭირო იქნება სკარის ან დპ-ს და დარვას ხმარება ეხა. სკარიდან დავუწყებ. კაი მიზანი მაქვს, ძალიან კაი. უმაგრესი. დაჩკიდევ 15 კაცი. ძალიან კაი იქნება თუ მოვიგებთ. ყველა შემთხვევაში იქნება კაი. Brawl Stars-ის და ყველგანაც. Brawl Stars მე ალბათ არ გადავიღებ, იმიტომ რა არის მანდ ეგეთი საინტერესო. Genshin Impact-საც გადავიღებ მე. ძალიან ცოტა ადამიანი მოიცია თუ თამაშია, მაგრამ კაი თამაშია. 15 გიგაბაიტზე მეტი იწონის. უზარმაზარი ღია მსოფლიო. რაღაცით პერსონაჟები, ანიმეს პერსონაჟებს გავს, მაგრამ მე ანიმეში კი არა ვარ, მაგრამ თამაში ძალიანაც კაია. ცუდი მანდა ეს მარტო ის, რომ ძალიან ბევრი დონატი არის. ან ფულს დახარჯვა რა. ფულს ჩარასაიწყებია. და მე 29 რანგის, მე როგორც მე გავგებ, მე კი მაქვს. ან მე-19, ან მე-20 რანგი, არ მახსოვს. მოც კაცავებ პროშებს.
ვიმე აი ამაზე ვიდახარ მეგობრებო მაგასაც აქ მე-9 ლეველის სეთი ვიმე არც ვიცოდი ბრონზამდე ჩამივიდე ჩემ ძველ აკაუნტზე გოლდი მქონდა უკვე და ობა ახალი ნიღაბი მივიღე ანუ ეგეთი გასასვლელებით არის ხო მეების მიღება ეს თემა რო გაჩნდა რაღაც ნიტობს რო იგებ მაგაზე რო გადიხარ მე ვერ ვიგებდი სადაც როგორ უნდა მივიღო ეგენი და პირველად მივიღე მე-3 ლეველი როიალ პასის სამი რაღაც ყველაფერი რასაც გვაძლევ სანამ გვაძლევ თორემ მე გვეტყვენ გვიანია და ისე კუშოს 8 წუთი თამაში მე მგონი 10 წუთი სრულიად დარაბა ძალიან მინდა მე 20 ლეველამდე მივიდე ობა კრედის კუპონი ვაიმე ой мама და მიყვარხარ რამდენი რაღაცა პირველ რიგში ეგეთი ნიღაბი საკაიფო ჩემი ქუდისა და მომენ 21 გამაკლია ამას ვთვლით ასე უძგავს ძალიან მინდა პრემიუმ 5-ის კუპონია საერთოდ 2 პრემიუმ 5 იქნება აქ შეიძლება ფუტკრის აი ამ იმაზე იღბალი კაი მაქვს თან 2 ყუთს გახსნით მე ყოფნის ისინი ფული კაი აჭეს სწრაფად ეკრანს და გამოტოვებას ადაჭრდა უფრო დიდი შანსი არის იმაში რომ რაღაცა დავარდეს მე სამწუხაროდ თამაში არ გამხდარ კაი მეორეში რაღაცა უნდა დაეცო სულა ჩემთან ეგრე აბა ხო ვიძახდი ვაუ დროებითია და 7 დღითაა რატომაც მე აქ საერთოდ სულ მქონდეს არაფერი არ მივარდა მაგრამ მაგარი არის ფუტკრის შანსსაც უხდება თან აი ახლა ესო ჩავიცო და სათვალე აი ეს მომენტად რა უხდება თუ ეს აი ეს უფრო ისეთია მე ვიცი კარგით იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო ეს ისო დიდი იმედი მაქვს რომ დალაიქებთ მას გამოიწერთ ჩემ არხზე კაი მე თქვენ არ გემშვიდობებით შემდეგ მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის